ჩვენ ყოველ წამს რაღაცას გრძნობთ. შეგვიძლია შევიგრძნოთ მრავალი და მათ შორის ანტაგონისტური გრძნობები ერთსა და იმავე დროს. სევდა წყენა, აპათი. სიხარული, თანაგრძნობა, მადლიერება. უნარი გააცნობია, რომ საკუთარი ემოციები და ხვდებოდე, რომ მათგანს განიცდი მოცემულ მომენტში. ასევე ხვდებოდე, რას განიცდიან სხვა ადამიანები, მაღალი ემოციური ინტელექტის მანიშნებელია. მაგრამ ასევე საჭიროა შეგეძლოს მომენტალური იმპულსების შეკავება, მათი გვერდით გადადება უფრო დიადი მიზნების მისაღწევად. ემოციების მართვა შენი ძლიერი მხარე არ არის, იცოდე რომ სოფლიოში არსებობენ ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავებს ემოციონალებს ეძახიან. ირაკლი, მადლობა რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე. მოდი ყველას რესპონდენტს ვეკითხები, ემოციონალის დეფინიცია რო გააკეთვა. შენ როგორ ახსნიდი ემოციონალი ადამიანი, როგორი არა, მახასიათებლები აქვს? ხო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა შენ პირიქით, რომ მაგ გაზიარების საშუალება და ემოციონალის დეფინიციას მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ არის ემოციებზე დამოკიდებული. და ახლა რას ნიშნავს ემოციონალს დამოკიდებული ჩემი აღქმით, რომ არ შემიძლია ვიყო თვითკმარი და განვიცადო ემოცია, რასაც რეალურად გრძნობ. შემომდის ემოციები, მაგრამ ამ ემოციებს ვერ აღვიქვამ და გადამდის ან შფოთში, ან რაღაც თავში არეულობაში, რასაც ვერ ვარქმევ სახელს. მიჩნდება განცდა, რომ ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია, ჩემს გარშემო ხალხი უამრავი მოძრაობს, მაგრამ მაინც მარტოა რა. შემომყავდეს პარტნიორი, ძალიან კარგი მეგობრები, ოჯახში თბილი ურთიერთობა, მაგრამ ჩემ განცდაში მე მაინც მარტო ვარ და ეს სიმარტოვე მგონია, რომ ყველასთვის გაუგებარია. და აი ზუსტად მანდ არის ჩემთვის ემოციური დამოკიდებულება, რომ ეს ემოციებზე ჩემზე ისე მოქმედებს, რომ მე მაკარგინებ შინაგან ბალანსს და ეს ბალანსი მანდ არის, რომ რეალურად დღეს მე პროგრამით ვწავლობ, რომ არის ერთობა ადამიანებში და არა ესეთ ცალკე იზოლირებული რაღაცა, ესეთ ცალკე მდგომი ადამიანი, ვისაც გონია, რომ მარტო ის არის და მეტი სხვა არამედ რა. მე ხა ემოციებს როცა ვერ ხვდებოდი რა, ემოციები მაწუხებდა, ვექცეოდი კონტროლის ქვეშ ამ ემოციების, მთლიანად ვაიდენტიფიცირებდი ჩემ თავს ემოციებთან და ეს ემოციები მიბიძგებდა იმისთვის, რომ ყოფილიყავი რაღაც მარტო ჩაკეტილი, ან თუ ადამიანებთან და მეგობრებთან გავიდოდი, ძალიან ხელოვნური ვიყავი ხოლმე და 1000 ნიღაბი მქონდა მორგებული, რომელიც შეიძლება მეგობრებთან სხვა ყოფილიყავი ოჯახში, სხვა ან უბანში, სხვა სიტყვაზე და ეს იმდენად ბევრ შფოთს იწვევდა, რომ შეიძლება დღის განმავლობაში ვერც ვერავის ვერ შეეტყო და ძალიან ჩვეულებრივად ყველა ფენაში სხვადასხვანაირად კარგად მისაღები ადამიანები ყოფილიყავი, მაგრამ ეს ჩემთვის ხო შინაგანად ხელოვნური ამბავი იყო და აი ღამე როცა საწოლში ვწვებოდი, ძალიან დიდი რაოდენობით შფოთი შემოდიოდა და არეულობა და ვერ ვარქმევდი ვერაფერს სახელს და რეალურად აი ხო გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში 12 ნაბიჯის პროგრამა, რომელმაც მითხრა, რომ რეალურად აი ეს ემოციებს დამოკიდებულება არის ეგ, რომ არ ვიცი რა ემოციებს გრძნობ, იმიტომ რომ ვერ ვარქმევ სახელს. თქვით 2-3 წლის წინ რო გეკითხა ემოციონალი რას ნიშნავს, ზუსტად ვერც გეტყოდი, უბრალოდ ვიცოდი, რომ ვარ ემოციური ადამიანი, რაც ყველაფერი ზედმეტად გულთან ახლოს მიმქონდა, რაც უმუდმივად ქონდა შინაგან დაძაბულობა, აი კომუნიკაციის დროს, ანუ სხვადასხვა სფეროში შეგვით იქნებოდა ეს პირადი ურთიერთობა, მეგობრები, სამსახური, ყველა სფეროში ქონდა სულ, აი გარეგნულად შეიძლება საერთოდ არ მეტყობოდა, მაგრამ შინაგანად სულ მქონდა რაღაც დაჭიმულობა, დაძაბულობა და სულ განცდა იმისა, რომ ეხა რაღაცა არასწორად არ თქვა, ეხა რაღაცა ისეთი არ თქვა, რომ აი სხვანაირად არ გამიგონ, არ ვაწყენინო, სულ მქონდა უარის თქმეში და აი მუდმივად ვიყავი დაჭიმული, დაძაბული და ანუ არ ვიყავი კომფორტულად საკუთარ თავთან. და ეხა უკვე ვიცი, რომ ემოციონალი ადამიანი, ანუ ჩემს თავზე ვიყარი ადამიანი, რომელიც განიცდის როგორც საკუთარ მძაფრ ემოციებს, ასევე სხვისას. და სხვის ემოციებს არანაკლებად მძაფრად განიცდი რა, ანუ ძალიან
აი ნუ დეტალურად რა გხსნა შეგეძლო დამოკიდებული ხარ სხვა ადამიანების განწყობაზე კი ყოფილა რომ თქვა ჩემი მეგობარი 400-ზე იყო ან თქვა ოჯახის წევრი და ყველაფერი გამიკეთებია იმისთვის რომ ეს ადამიანი ანუ ამ ადამიანისთვის ხასიათი გამომეკეთებინა და ძალიან ხშირად მე თვითონ ვაჯერებდი ჩემს თავს რომ მე შემეძლო რომ მისთვის ეს განწყობა შემეცვალა და ყველაფერს ვაკეთებდი ამის მერეს რომ ჯერხდება რომ შე რაც არ უნდა შეეცადო ადამიანს ვერ შეუცვლი განწყობას და მე რაღაც იმედგაცრუებული რჩები რომ აი მე ვერ დავაყენე კარგ განწყობას ან ჩემ გამო ხო არ არის სრულ განწყობას ან დამოკიდებული ხარ სხვის ემოციებზე კიდე იმის რომ შენსაზე ხარ დამოკიდებული და საკმაოდ რთული ამ დროს ბალანსი, ანუ შეიძლება მიჩენ არ აწუხებდე სხვას, მაგრამ ანუ ვერც ხვდებოდე რომ აწუხებდე რაღაცნაირად, თუნდაც ამ ცდელობებით. მაგრამ ნუ დროთა განმავლობაში მაგრაცებს მივხვდი და ძამბური მუშაო ჩემ თავზე და დღემდე მუშაობ. გერ დამოკიდებულებას შორის ერთ-ერთი არის ემოციებზე დამოკიდებულება, თუმცა ადამიანებს ესე პირველადი გაჟღერების დროს შეიძლება რაღაც უკუ რეაქცია გაუჩნდეთ აი ამ ტერმინთან და ზოგადად ემოციებთან დაკავშირებით. და შეიძლება რაღაც გარკვეულ დაავადებასთან აიდენტიფიცირონ თავიანთი თავი და პირდაპირ გაუჩნდეთ უკუ რეაქცია, რომ აი მე არ ვარ ემოციონალი. ამ დროს ემოციონალის განმარტება და ძალიან სწორედ აღნიშნა ემოციური ინტელექტის ძალიან მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ რაღაც ერთიან რგოლში შეგვიძლია ხო გავაიგივოთ და რას ნიშნავს იყო ემოციონალი? ეს ნიშნავს იმას, რომ იყო შენს ემოციებზე დამოკიდებული და ემოციები როგორც კარგი ასევე ცუდი და ჩვენ რეალურად ვიზრდებით ორ უკიდეგანო კარგ და ცუდ ემოციებს შორის, ხო? და რაღაც აი ამ ემოციების მოხმარების დროს, როდესაც ადამიანი ან მუდმივად უნდა რომ სულ აღმაფრენაში იყოს, ერთ უკიდურესობაში, ან მეორე უკიდურესობა არის, რომ როდესაც რაღაცა ნეგატიური, დესტრუქციული ემოციები უფრო მეტად ჭარბობს ამ კონკრეტულ ადამიანში. თავარი ემოციონალის იდეა და მიზანი არის ის, რომ არ გადავარდეს ადამიანი ორ უკიდეგანო ემოციაში, დადებით ან უარყოფით ემოციაში და მუდმივად იყოს დაბალანსების ასე ვთქვათ პროცესში. ისევ და ისევ იმისთვის, რომ ჰარმონიული ცხოვრება ჰქონდეს, შეიგრძნოს ბედნიერება და რაღაცა მუდმივად არ იყოს სასოწარკვეთაში, ხო? და ვიცით, რომ ძალიან ქაოსური ეპოქა გვიდგას, მატერიალურ სამყაროს გულისხმობ, ბევრი გამოწვევები გვაქვს, რომელიც უჭირს ადამიანებს რომ გადალახონ. ამიტომ ეს ემოციების მოხმარების და ემოციონალების მთავარი აზრიც ეს არის, რომ ასწავლონ ადამიანებს იცხოვრონ საკუთარ ემოციებთან ერთად ჰარმონიულად და არა მარტო საკუთარ ემოციებთან, არამედ გარშემო ადამიანების ემოციებსაც გრძნობდნენ და იყვნენ თანხვედრაში უკვე სამყაროსთან. როგორ მიხვედი ამ პროგრამამდე? რაღაცა შენი ფსკერი გაიარე, რაღაცა დეპრესიული ეპიზოდი, ძირითადად როგორც უმრავლესობა მივდივართ ხოლმე რა. როგორ მოვიდა შენთან ეს პროგრამა? ხო, აი ბოლომდე გულახდელი გავიყო რეალურად. ეს პროგრამა ჩემი სანაცნობოდან ძალიან დიდი ხანია არის ჩემ ცხოვრებაში, ესე მესმის. მაგრამ აი ეგ აუღიარებლობა მჭირდა, რომ შენ თუ გჭირს, ოკეი, თანახმავარ, არ ვარ წინააღმდეგი და თუ გჭირდება, მაგრამ მე არ მჭირდება რა. და სულ ამ უარყოფაში ვიყავი, რომ პროგრამა მესმის, რომ ხალხს ეხმარება, მაგრამ მე არ მჭირდება და აი ხო, ფსკერი ალბათ ყველაზე აუცილებელი ამბავია, ეგ ფსკერისგან მომივიდა მაშინ, როცა მივხვდი, რომ ამ უარყოფით მივედი იმ დონემდე, რომ ხალხის უარყოფაც დავიწყე და დავიწყე ეგეთი რაღაც, რომ გამოვიყავი მთელს ჩემთვის სამყაროს. იყო პერიოდები, რომ ოთახიდან არ გავდიოდი და რაღაცნაირად მქონდა აგრესია ყველა ადამიანის მიმართ, რომ იმად გასაკეთებელსაც მე ვაკეთე. ეს აგრესია გამოხატული იყო აი თუნდაც ნებისმიერ მისალმებაში ან გამოხედვაში და რაღაცნაირად ცალკე იზოლირებული ადამიანი გავხდი და ამ აგრესიამ იმ დონეზე შემაწუხა, რომ აი შფოთები წამოვიდა და ეს შფოთი იმ დონეზე მაწუხებდა, რომ ღამე არ მეძინა წესიერად. შეიძლება სამსახურში მივსულიყავი საქმე მეკეთებინა, მაგრამ ვატყობ, რომ რეალურად არაფერს არ ვაკეთებ და ურთიერთობაში ვერ შევდივარ ადამიანებთან რა. ადამიანებთან ურთიერთობა მაკომპლექსებს ან უხერხულობას მიქმნის და არ ვარ კომფორტულად, ეხლა როგორც თუნდაც მე და შემ ზივარ და ვსაუბრობთ, აი ამ სიტუაციაში ძალიან უხერხულობა შემოვეჭავდა. და ეს იმდენ შფოთს იწვევდა, რომ მივხვდი, რომ ემოციებისგან გამოფიტული ვარ, არ ვიცი რა უნდა გავაკეთო
და აი ამ ენერგიებისგან, დაცლისგან და უემოციებისგან აი იქ ამომიტივდი და თავში რომ არსებობს რა პროგრამა და მე მგონი ეხლა დროა რომ რაღაცნაირად დახმარება ვითხოვო და აი ეს ეგო რაც მაწუხებდა რომ მე დახმარება არ მჭირდება მე ამჯერა სამყაროს რაღაც კანონზომიერების და ამ კანონზომიერება მიმიყვანა იქამდე რომ სხვა გზა არ მქონდა რომ არ მეღიარებინა რომ დახმარება მჭირდება და როცა მოვითხოვე დახმარება მაშინ შემოვიდა ზუსტად 12 ნაბიჯის პროგრამა ჩემს ცხოვრებაში და ეს ნაბიჯები მასწავლეს როგორ ვიყო თუნდაც კონსტრუქციული ჩემთავთან პირველ რიგში და მე სხვა ადამიანებთან რომ არსებობს ეგეთი პრინციპები, რომ მე არსებობს პრინციპები, რომელიც არის მხოლოდ დღეს და ან პრინციპები, რომელიც მე მაქვს უფლება, რომელიც მე არ ვიცოდი და მქონდა ჩემთვის რაღაც წარმოდგენილი ჩარჩოები, რომლებიც შეიძლება ოჯახიდან მოდი, შეიძლება მეგობრებიდან, მაგრამ აი ერთ სწორხაზოვნად ვიცოდი, რომ ეს ან შეიძლება, ან არ შეიძლება და ამას მივყვებოდი. ეს ეთანხმებოდა თუ არა ჩემ ემოციურ მდგომარეობას და ვაქ წავლობ რა რის უფლება მაქვს ცხოვრებაში საზოგადოებაში და რისი არ მაქვს და როგორი ადამიანი ვარ მე ჩემი თავისთვის და როგორი ადამიანი ვარ სხვა ადამიანებისთვის. ზოგადად როცა რეაბილიტაციის პროცესი იწყებენ ხომ მე ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან და მაგიტო რაღაც მიზეზი ზოგი თავის ფსკერს ნახულობს და მე რეუნდებათ რომ რაღაც შეცვალოს. შენ შემთხვევაში ეს როგორ მოხდა ანუ როგორ მიხვედი მაგამდე ანუ რაღაც ამ ძიმე ეპიზოდი ქონდა ან დეპრესიის ან რაღაცა შფოთვითი აშლილობის რატომ მოხდა? ანუ მე ზოგადად რაღაც რამდენიმე წლის წინ მოკლედ რაც წეღავ თქვი რომ აი დაცაბულობა მქონდა მუდმივად განცდა იმის რომ რაღაცას არასწორად ვაკეთებ ჩემ თავთან გამიშდა კითხვა რომ რაღაცა პრობლემა ჩემში ხო არ არის ანუ შეუძლებელია რომ ყველა სფეროში ანუ რაღაც ეს რო გაქვს უსამართლობის განცდა მეგობართან რაღაცა შენი გადმოსახედიდან რომ რაღაცა წენა რა და ისევ ჩემ თავს მოუბრუნდი რომ რაღაცა ანუ შენ უნდა იპოვო შენ თავში ეს მიზეზი ამის პრობლემა და დავიწყე ამის ძიება და სულ რაღაცებს უსმენდი სულ რაღაცებს ესე ვთქვათ ვუყურებდი ვკითხულობდი და მივედი ისევ ანუ როგორც ყველა შემთხვევაში ბავშვობის ტრავმებთან რომ ამეთ ჩემის თემა იყო ჩემ შემთხვევაში ძალიან წამყვანი რამაც განსაზღვრავს ჩემი თუნდაც ემოციურობა, ჩემი რაღაც დაჯერებები, ჩემებური აღქმა სამყაროსი, ჩემი თავის და ადამიანების. და რომ გავიარსებობს ეგეთი თვითდახმარების ჯგუფი, სადაც არიან ასევე ანალოგიურ ჩემსავით ემოციონალები, ადამიანები, რომლებიც დამოკიდებულები არიან ემოციებზე. პირველ რიგში ჩემთავს უთხარი რომ მე საუცილებლად რაღაცას კარგს მომცემს. რაღაცაში დამეხმარება და ძალიან ბევრი ვიმუშავე ჩემთავზე, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს დახმარებით, ვინც ასევე გაიარა ეს გზა, ოდესღაც და ვინც გამიზიარეს თავიანთი გამოცდილება და მე შემიძლია ორ ნაწილად დავყო რა ეს ჩემი ცხოვრება, აი ამ გზის გავლამდე და ეხლანდელი თუნდაც ან რა თქმა უნდა ემოციური ისე ვარ და ვიქნები უბრალოდ ჩემი ემოციების ესე რომ ვთქვა სახელების დარქმევა ვისწავლე რა ემოციას ადრე რაღაც ყველაფერს ერთად გრძნობდი რაღაც პერიოდი მქონდა რომ საერთოდ არაფერს არ გრძნობდი ანუ მაგას ჯობია რომ ისევ რაღაცას გრძნობდე თუნდაც კი ოდეს კი ანუ ეგეც მივხვდი რომ თვით და თავს დაცვის მიზნით იყო რომ აი რაღაცამ არ მატკინოს არ დამაზიანოს და ეხლა ანუ რაღაც ემოცია რომ აქვს ყველაზე მეტად რაც მეხმარება ამ ემოციის მიმღებლობა რომ მივიღო რომ ნორმალურია რომ ეს ემოცია აქვს და ძირითადად ცუდად როდესაც ვიყავი იმიტომ ვიყავი რომ ამ ემოციებს ვერ ვიღებდი რა და აი შეიძლება დაუბრუნდა ისევ ძალიან პირადში ხარ შემოვიწყები ასეთი რაღაც რა გკითხო ანუ აი შენ ვარცხანე შენი მამასთან ურთიერთობა ანუ აი კონკრეტულად ეგ кейსი შეგილია რა ხდებოდა რომ ანუ ჩვენ მაყურებელი ვინც გიყურებს ზოგი შეიძლება იდენტიფიკაცია კონდეს და ახლა გააკეთოს რეფლექსია რომ ის ხორებაში წარსავს ეგეთი ტრავმა. კი, სხვათა შორის ამას ხშირად ვაზიარებ და რაც უფრო ხშირად ვაზიარებ თითქოს ეს ჩემი ეს ტრავმა და სევ და რაც მომყვებოდა ბავშვობიდან უფრო ესე იგი სუბუქი ხდება, ანუ თითქოს უფრო რაღაცნაირად მიმხებლობა მაქვს და ხო აი თითქოს მე მეხმარება იმაში რომ უფრო რაღაცნაირი გახდეს რომ რაც პირიქით მადლიერების განცდა მოიხლა და ადრე თუ მქონდა მამაჩემს მარ წენა და ბრაზე ხა არ აქვს ან ორი სიტყვა თვითვი მამაჩემი პირველად ნახე 9 წლის ასაკში გაცნობიერებულად
იქამდე ორი წლის ასაკში როგორც ფოტოებიდან აღვიქვენ ნანახი პასპორტს მე არ მახსოვს და როგორც მთელი ბავშვი ბავალოდებოდი არ ცხოვრობდა საქართველოში და რო ჩამოვიდა მე ვიყავ საოცრად გახარებული რომ აი ჩამოვიდა და დარჩება და ზუსტად 40 დღეში წავიდა და ნუ ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი ან ჩემი აზრით იმედგაცრუება რომ ანუ ალბათ ეს უარყოფის და მიტოვების ტრავმა ზუსტად მაქიდან მქონდა და აი მაგ პერიოდში აი 9 წლის ვერა გადაწყვეტა რომ იმისთვის რომ არ მიატოვონ და არ უარყონ უნდა იყოს განსაკუთრებული უნდა მუდმივად ადამიანებს თავი აგრძნობინოს კომფორტულად რაღაცას ანუ საოცრად იმდენად კარგად რომ არ მოუნდეთ მისი მიტოვება და ეს რა თქმა უნდა თავიდანვე ეს დაჯერება იყო შეცდომა მაგრამ თუმცა მაშინ ესე ალბათ იმის რომ გადავჩენილიყავი ეს იყო და აქედან წამოვიდა მე ეს ემოციური დისბალანსი და სხვების განწყობაზე დამოკიდებულება რომ მე ვიქნები საკმარისად კარგი გავართობ გავამხიარულებ ყველას კარგად ვაგზნობინებ თავს და მე არ მიმატოვებენ კი აუ რეაბილიტაციის პროცესზე რო გადავიდეთ და შეიცვალა სამ ბევრი რაღაც დღეს როგორ ხარ ანუ ბევრად ანუ კომფორტულად საკუთარ თავთან და შესაბამისად გარემოსთან და ჩემთვის ახლობელ ადამიანებთან და ეს დაძაბულობაც არ მოქვს და თუ მოქვს ამაზე ვსაუბრობ ადრე ანუ არ ვიჩნევდი და ამ ან ვაზიარებ ხოლმე რას ვგრძნობ რაღაც საჭიროება რომ მაქვს მაგასაც ვაზიარებ და აი რაღაცნაირად დახმარების თხოვნა ვისწავლე მიღება ვისწავლე რაც ანუ ადრე არ შემეძლო რაღაც არას თქმაც ვისწავლე რაც ასევე არ გამომდიოდა და ბევრად დაბალანსებული, ბევრად მშვიდი, ანუ გარეგნულად თითქოს ისე ადრეც მშვიდი ვიყავდა, არავის თან კონფლიქტი ესე არ მქონდა. მაგრამ შინაგანად ჩემში მიდიოდა აი რაღაც უზარმაზარი ბრძოლა და რავი, ჩემ თავს ვეჭიდავებოდი და ეხლა ნაკლებად მაქ ეგ და თუ მაქვს ისევ ეს ინსტრუმენტები, რაც არის, მაგის დახმარებით დროულად ესე ვთქვათ, გამოვდივარ მდგომარეობი და დღის განმავლობაში ყველაზე ხშირად რა ემოციას განიცდი ხოლმე? ეხლა ბოლო ალბათ ორი წელიწადი განსაკუთრებით ბოლო პერიოდი მადლიერების განცდა მაქვს. ან რაღაცნაირად იმედი მაქვს სულ და ეს ადრე რომ მქონდა სასწორკვეთილება, უიმედობა, რაც საკუთარი თავით უკმაყოფილო რომ ვიყავ მუდმივად, ეს აღარ მაქვს. რაც რწმენა შემოვიდა კიდე, რაც საკუთარი თავის რწმენა შემოვიდა ძალიან დიდი დოზით და შესაბამისად გარსამყაროსიც. ახლა რას გცნობ? ეხლა მადლიერებას ვგცნობ, სიყვარულს გცნობ და მიხარია აქ რო ვარ. მადლობა, მეც მადლიერებას გცნობ. ყველაზე მეტად დღის განმავლობაში რა ემოციას განიცდი დღეს? დღეს თუ აი ყველაზე მეტად დავფიქრდები რას განვიცდი, არის მხოლოდ და მხოლოდ მადლიერება, იმიტომ რომ მადლიერი ვარ თუნდაც იმ ეტაპის რა ეტაპზეც ეხლა ვარ და მადლიერი ვარ ყველა იმ შფოთის რა შფოთიც გამოვიარე. იმიტომ რომ მე მჯერა რომ ამ შფოთის და რასაც ჩვენ სკერს ვარქმევთ არ არსებობს კარგი მდგომარეობა ან ბალანსირებული მდგომარეობა ამ სკერის გარეშე. მადლიერი ვარ წარსულის და მადლიერი ვარ აწყოსი რაც თავარია, იმიტომ რომ დღეს შემიძლია ჩემ თავში ვიგრძნო ბედნიერება და ბედნიერების დეფინიციაც ესე ვისწავლე პროგრამაში, რომელიც ძალიან იდენტური არის ჩემთვის, რომ არის ჩემ თავთან ჰარმონიური ურთიერთობის შედეგი და აი ეს ჰარმონიური ურთიერთობის პირველ ნაბიჯები დავიწყე პროგრამაში, რომელსაც ყოველდღე ვდგავ და არ მაქვს აი ეს მოლოდინები, ხვალ როგორი ვიქნები, ან ზეგ როგორი ვიქნები. რა დღეს მადლიერი ვარ, რომ მიხარია ცხოვრება, მიხარია ადამიანთა კომუნიკაცია და თუ ბონუსად კიდე მეძლევა ჩემი გამოცდილებით, რომ ვიღაცას რაღაც გაუზია, რომ მაგის რა თქმა უნდა მადლიერი ვარ. ყოველდღურად წვლილი შეგაქვს ამაში? თუ აი როგორ არის რაღაცა მაყურებელმა რო კარგად გაიგოს რა, რაღაცა პროგრამას გაივლი და მე მთელი ცხოვრება კარგად ხარ, შენ რა საკეთებ ამისთვის და მაინტერესებს ძიმე ეპიზოდები თუ გაქვს ხოლმე ისევ და როგორ უმკლავდები? აუ როგორ არის ცი აი როგორც ვიწეღა რომ პროგრამამდე ყველაზე მეტად უარს ემეტა ვიძახდი და არ მჯეროდა პროგრამის რომ მქონდა მაუღიერებლობის პრობლემა და ის პრობლემა რომ მე არ მჭირდება ამბავი. რა თქმა უნდა ადამიანი ვარ რომელიც 27 წელი ამ აუღიერებლობაში იყო და დახმარების არ მოთხოვნაში იყო და დღესაც შემომდის ეგეთი ამბავი რომ იდეაში შეიძლება სხვა სჭირდება მაგრამ მე არ მჭირდება ან აი ახლა კარგად ვარ და მოდი აღარ მჭირდება. მაგრამ პროგრამის მე ყველაზე მეტად რაც მომწონს და რატომაც მოვიდა ჩემთან ახლოს ის არის რომ არის ზუსტად მოქმედების პროგრამა და ეს მოქმედება არის ყოველდღიური. ყოველდღე გავდივარ ამ მოქმედებებს და ეს მოქმედება შეიძლება იყოს თუნდაც გეგმა რომელსაც მე ყოველ საღამოს ვადგენ შემდეგ დღეს რა უნდა გავაკეთო და ამ გეგმას მივყვებ. ესეთი რაღაცა ვისწავლე რომ ჩემ თავის დაკვირვებით რომ როცა თავისუფალი დრო მაქვს და არ მაქვს გაწელი რა უნდა გავაკეთო
ათასი უსარგებლო ფიქრი შემომდის, რომელიც ჩემი გონება რაღაც მიჯაჭვულია ამ ფიქრებზე და აი რაღაცას ამოარჩევს, რაც თვითონ აწყობს, რომ არაფერ გააკეთოს და ამას მე ვაკეთებ, რომელსაც მე სინანული მოყვება ხოლმე, რომ აი ყველა გავფლანგე დრო. Да реалურად პროგრამული მოქმედებაც ეგ არის, რომ ჩემი ნაბიჯები ყოველდღიურად მოქმედებაში მოვიყვანო. ა იმის მიუხედავად, რომ ვიძახე, რომ სამომავლოდ არ გეგმავ არაფერს, ყოველ საღამოს ვცდილობ, რომ ჩემი გეგმა შევადგინო და ამ გეგმას მივყვე ყოველდღიურად, რა ძალიან რესურსულობის შეგრძნებას მაძლევს და ჩემი პირადი საქმე იქნება, ბიზნესის სახე თუ ურთიერთობები ადამიანებთან, ზუსტად მაშინ დაიწყო რაღაც ცოტა მაღლა სიარული ამ ურთიერთობებმა და ადამიანურ მდგომარეობას რაც შეეხება, რა თქმა უნდა შემომდის მონატრებები ადამიანების მიმართ, შემომდის მონატრება ძველი დროის მიმართ. 2 წელი ალკოჰოლი არ მიმიღია, ვიღებდი ნარკოტიკულ საშუალებებს, მარიხუანას და ვიყავი ადამიანთან მიჯაჭვული. ადამიანთან მიჯაჭვულობას ვიტყოდი ესე, რომ აი როგორც თავში ვთქვი, არ შემეძლო ადამიანის გარეშე ურთიერთობა. მარტო თუ დაურჩებოდი, ან რამე უნდა გამეფუჭებინა, ან ეიფორიას უნდა შევეჭამე და აი ეგ მოქმედება შემომყავს ცხოვრებაში, რომ ვწავლობ ჩემ თავთან ურთიერთობას, მარტო დარჩენას ჩემ თავთან, შეიძლება იყოს საკითხავი ან ბავშვობაში რაც არ მინდო და აქტივობები ის გავაკეთო, ჩემ საქმეს უფრო მეტ დროს ვახარჯავ და რა ვთავარი ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა, ვინც იგივე პროგრამაში არის და ადამიანები, რომლებიც ჯანსაღ ცხოვრებას გადიან, იმათან ურთიერთობა ყოველდღიურად მანახებს იმას, რომ რეალურად როგორი არის ადამიანის ცხოვრება, რომ ჰარმონიაში მოიყვანოს თავის თავთან ბუნება და არა ის, რომ აი მე შეიძლება გავიდე ადამიანებთან, რომლებიც ალკოჰოლზე არიან ასევე დამოკიდებულები. რა თქმა უნდა, საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, იმიტომ რომ მეც მაგ ეტაპიდან მოვდივარ და უამრავი მეგობარი მყავს. უბრალოდ არის ის, რომ ადამიანის ცხოვრებაში დგება ის, რომ როცა ატყობ, რომ ეს უკვე კრუგზე მსგავსება, რომელიც გაუთავებელი კრუგი არის და სადღაც ეს კრუგი უნდა გაიარღოს და აი მუდმივი მოქმედება ის, რომ მე ჩემ თავს დრო არ დაუტოვო, რომ აი გავაკეთო არადესტრუქციული, არაკონსტრუქციული მოქმედება, რომელიც მე შეფოც მომცემს, აი ეგ არის ყოველდღიური მოქმედება, რასაც პროგრამა მასწავლის. ახლა რას გცნობ? ამ მომენტში აუცილებლად ვიტყვი, რომ მადლიერებას გცნობ. რა თქმა უნდა, ცოტა ნერვიულობას გცნობ, მაგრამ გულახდელი რომ ვიყო, მადლიერებას მარტო იმითა გცნობ, რომ ერთი წლის წინ მე რო ეს ადამიანი მენახა ჩემი სახით, რომელიც ამას საუბრობს, ხო, ვიტყოდი, რომ შეიძლება მეთქვა, რომ მე ეს არ მჭირდება ისევ რა. ამას ჭირდება, თუ კარგად არის, ოკეი, იყოს კარგად, მაგრამ მე არ მჭირდება. და მაგრამ ვეთყოდი რა ყველა ეგეთ ადამიანს, ვინც ჩემსავით იფიქრებს, რომ ოკეია, თუ ეგრე ფიქრობ, უბრალოდ აი ცხოვრებაში რომ შემოვა ის მომენტი, რომ იტყვი, რომ აი კრუგიდან გამოსვლა მინდა, იცოდე, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც იგივე განუცდიათ და არიან ადამიანები, ვისაც ძალიან დიდი გაშლილი ხელები ჩაგეხუტებიან და იტყვიან, რომ მე ესე გზა გამოვიარე, მე შენთან ერთად ვარ და ზუსტად ვიცი, როგორ უნდა გააგრძელო ცხოვრება. ამიტომ ხო, ადამიანების ერთობის შეგრძნება მაქვს ახლა შენთანაც და სამყაროსთანაც და ეს ერთობა მგონია ერთ-ერთი გზა, რომელიც ადამიანს ამ შფოთიდან გამოიყვანს და დაუბრუნებს იმ ბედნიერებას, რაც ვთქვი, რომ საკუთარ თავთან ურთიერთობის შედეგია რა. ერთობის გარეშე მგონია, რომ აი ცალ-ცალკე ადამიანები ვართ, ვისაც მომავალი შემხვედრი მომღიმარი სახე არ უხარია და იმასთანაც კი რაღაც ბრძოლები აქვს რა. ხო, ამიტომ მგონია, რომ ერთობა პირველია, რასაც პროგრამა მასწავლის, ახლა გვძნობ ერთობას და ამ ერთობის მადლიერებას. მეც გზნობ უდიდეს მადლიერებას შენს მიმართ, მადლობა და სიყვარულს გზნობ და თავისუფლებას. მადლობა ძალიან დიდი საშუალებით, რომ გავაზიარე. მადლობა. როგორც ალკოჰოლი კი მოიხმარს ალკოჰოლს, ემოციონალიც მოიხმარს ემოციას და არ არის აუცილებელი, რომ ძაფრი ემოცია იყოს მაინდამაინც. ხომ, როგორც თქვი, აი ამ ორ უკიდურეს ემოციებთან ხდება ჰარმონიული თანხვედრა. ამ ადამიანის, რომელიც ვერც იგებს, რატომ არის დეპრესიაში, ვერც იგებს სულ მუდმივად მას რატომ ემართება, ვთქვათ, ის რაც ემართება და ამით თითქოს იკვებება გარკვეულწილად იმ საკუთარ სულიერ სიცარიელს, შეიძლება პარადოქსულად შეხერს და ვთქვათ, არც იყოს ესე მარტივად ახსაქმელი, მაგრამ თავდაპირველად მქონდა, ჩემს გამოცდილებაზეც ვისაუბრებ, რომ მქონდა მეც მიუღებლობა იმის, რომ რას ნიშნავს ემოციებზე დამოკიდებული ვარ, თუმცა რაღაცა ის გარეფონი სამყაროს რაღაცა უკმაყოფილებას იწვევდა ჩემში, მიუხედავად იმისა, რომ სხვა სოციუმი, სხვა ადამიანის გადმოსახედიდან ყველაფერი მქონდა. იმის, რომ პირობითად არ მქონოდა დეპრესია, არ მქონოდა რაღაც შინაგანი უკმაყოფილება საკუთარი თავის მიმართ.
აქედან გამომდინარე, თავდაპირველად ამ ტერმინის გაგონებისას ნამდვილად არის ეს რაღაცა უცნაური დამოკიდებულება და მიუღებლობა. Როდესაც ვერ იღებ აი ამ ტერმინს, რომ რას ნიშნავს, მე ვარ ემოციონალი. Შენ პირადად როგორ მიიღე, შეგიძლია რა ეს? მე ვერაფერიც ვერ მივიღე. მინდა გითხრათ, 2020 წელს, როდესაც პირველად ჩემმა მეგობარმა შემომთავაზა, რომ მოდი ერთხელ დაესწარი და ნახე. დავესწარი და 8 თვიანი პაუზა მქონდა, საერთოდ მიხედვაც არ მინდოდა ამ პროგრამისკენ და მქონდა ესეთი რეაქცია, რომ რა არის ეს წუწუნი, დამდენი ტირილი, ვერ უმკლავდებიან საკუთარ პრობლემებს და თითქოს სხვის გაზიარებული სხვადასხვა ემოციური სიძნელეები ჩემთვის იყო მიუღებელი, იმიტომ რომ მე არ მქონდა ეს მსგავსი და რას ნიშნავს, რომ ყველა ესე წუწუნებს და მე არ მინდა ჩემ თავს დავუძახო, ვთქვათ, ემოციებზე დამოკიდებული. რვა თვის შემდეგ, როდესაც ჩემი ცხოვრება მიმდინარეობდა ამ რვა თვის განმავლობაში და ვახდენდი დაკვირვებას ხო ჩემს ემოციებზე და პლუს საინტერესო არის ის, რომ მე თვითონ მეცნიერი ვარ და ეს ემოციური ინტელექტის თემა არის ჩემი ერთ-ერთი საკვლევი სამეცნიერო მიმართულება კონკრეტულად ორგანიზაციებში და მიმაჩნია, რომ ორგანიზაციის წარმატება ან წარუმატებლობა დამოკიდებულია იმ ორგანიზაციაში მომუშავე ადამიანების ემოციური განწყობის. და თან აი ამ კვლევებთან ერთად ძალიან ბევრ დაკვირვებასთან ერთად სამყაროს ცნობიერ და ქვეცნობიერ სხვადასხვა ძალების ამოცნობასთან ერთად დღეს ძალიან ტრენდულია, ძალიან მოდაშია სხვადასხვა ფსიქოლოგების ან ცნობილი ადამიანების ეს რაღაც გამონაცემები და შემდგომ ატაცება ხდება და ნუ მე ვაშენებ ამ ერთ-ერთის გარეშე არ ჩდებათ ხო მაგას ამბობ ანუ ალბათ აქვს კი ჩვენს დღევანდელ სოციუმს აქვს ალბათ ამის საჭიროება და იმიტომაც და მოდი იცი რა მაშინ გადავიდეთ უკვე ემოციურ ინტელექტზე. ემოციური ინტელექტი წამოიწია წინა პლანზე გაუსტრო კიდევაც ინტელექტს IQ-ს ხო? დღეს ამბობენ რომ თანამედროვე სამყაროში რომ გადარჩე საჭიროა მაღალი ემოციური ინტელექტი ქონდეს. და რა არის მახასიათებელი ემოციური ინტელექტის, რადგან შენ მეცნიერი ხარ და ამ მიმართულებით მუშაობ, გვითხარი აბა. ემოციური ინტელექტს, როდესაც შევეხებით, უნდა პირველ რიგში ისე აღნიშნოთ, რომ ეს ტერმინი ძალიან ახალი არის და აქამდე ამ ტერმინზე არც კი მსჯელობდნენ. უფრო მეტიც განვითარებულ ქვეყნებში სასკოლო პროგრამაში შეიტანეს, რომ ბავშვებს ასწავლონ, როგორ მართონ საკუთარი ემოციები. და არამხოლოდ საკუთარი ემოციები, არამედ მათ გარშემო არსებული ადამიანების ემოციებიც. და ზუსტად დანიელ გოლმანი გვეუბნება, რომ ემოციური ინტელექტის მქონე ადამიანის IQ შეიძლება არ იყოს ძალიან განვითარებული, გონებრივი ინტელექტზე მაქვს საუბარი, მაგრამ ამ ადამიანმა მიაღწიოს ძალიან დიდ წარმატებას. და აი საწყის წერტილად, რომ ავიღოთ წარმატება, მცნება, ხო, ყველა ადამიანს თავისებური წარმატების აღქმა აქვს და მოლოდინი. წარმატებასაც მეცნიერები გვეუბნებიან, რომ ორი სახით შეგვიძლია მივახციოთ წარმატებას. ერთი არის პირადი ცხოვრება და მეორე კარიერა. აი ამ ორი თანხვედრის, ორი ხაზის დაბალანსებით მე შემიძლია ჩემს თავს დავუძახო წარმატებული ან წარუმატებელი. და არა საპირისპიროდ, ხო? მხოლოდ კარიერაში თუ ვიქნები წარმატებული და პირიქით, პირად ცხოვრებაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვარ წარმატებული და ამის ძალიან ბევრი მაგალითი გვყავს. აქედან გამომდინარე, თუ ვამბობთ იმას, რომ გვინდა ვიყოთ წარმატებულები, ემოციური ინტელექტი ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა, რომ ჩემს პირად ცხოვრებაშიც და ჩემს კარიერაშიც მე დავაბალანსო ურთიერთობები და ჩემი ემოციები პირველ რიგში და შემდგომ უკვე სოციუმთან ურთიერთობების ნაწილში მათი ემოციებიც და აი ამ ემოციური ფონის ბალანსით და ჰარმონიით შევქნა უკვე ჩემი წარმატება, ჩემი ინდივიდუალური წარმატება და არა ვინმეს გამოგონილი როგორი უნდა ვიყო მე. რადგან მაყურებელი და მათ შორის მეც და ყველა ვიზრდებოდი ჩემ ფასებლობით სამყაროში, კარგი და ცუდი, თეთრი შავში. მოდი ესეთ რაღაცას ვიტყვი, რომ არსებობს კარგი დადებითი ემოციები და აღარ ჩამოვთვლი და არსებობს ნეგატიური ემოციები. ამ დადებითი ემოციების უკან მე პირობითაც, აი რამოდენიმე დადებითი ემოცია ჩამომითვალე, რასაც გრძნობ ზოგადად. აღფრთოვანება. აღფრთოვანება. ოკეი, გავყვეთ, ახლა ნახე. მე როდესაც გრძნობ აღფრთოვანებას, ამ აღფრთოვანების უკან მიდგას გარკვეული საჭიროებები, რომელიც მაქვს დაკმაყოფილებული.
ახლა ჩამომითვალე ნეგატიური გაღიზიანება. გაღიზიანება. მე როდესაც ვარ გაღიზიანებული, ჩემი გაღიზიანების უკან მიდგას გარკვეული საჭიროება, რომელიც არ მაქვს დაკმაყოფილებული. Да имитом бар გაღიზიანება იყოს გაღიზიანების უკან. ნებისმიერი საჭიროება, წავალთ, რა ვიცი, ძალიან შორ წარსულში შეიძლება წავიდეთ, ან დიდი ფართო იმითი შეიძლება გაიშალოს ეს თემა. გაღიზიანება იმიტომ რომ შეიძლება მშია. გაღიზიანება იმიტომ რომ შეიძლება ვერ გამოიწინა. ყველა თემამ შეიძლება გამოიწვიოს გაღიზიანება. ყველა საჭიროების დაუკმაყოფილებლობამ. რა საჭიროებებიც გვაქვს დღის განმავლობაში, ხომ? Რომ მე ელემენტარული ფიზიკური საჭიროება, გონებრივი განვითარდე და ვიცოდე გარკვეული დეტალი. აი, ისე მოდი აი ამ ორ განხრას გავყვეთ, პირად ცხოვრებას და კარიერას. რამდენი საჭიროება არსებობს, რაც პირად ცხოვრებაში შეიძლება გჭირდებოდეს. და რამდენი საჭიროება არსებობს, რაც კარიერული განვითარების გზაზე შეიძლება გჭირდებოდეს. ერთ-ერთის დაუკმაყოფილებლო. აი პირობითად დღეს დამიბარეთ ინტერვიუზე და მე არ მოვედი. ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეული გაღიზიანება და შეიძლება არც გაჩნი ადამიანს, შეიძლება ზოგი არც გაღიზიანდეს, მაგრამ რაღაცა დისკომფორტი იქნება, გეგმები აირევა, უკმაყოფილება იქნება. ეს ნიშნავს იმას, რომ შენი საჭიროება რომ გადაცემა არ ჩაიწერა, ვერ დაკმაყოფილდა და ამან გამოიწვია გაღიზიანება. ახლა მაყურებლისთვის ეს დადებითი და უარყოფითი ემოციების ბალანსი რო განსაზღვროთ, არის ეს, რომ მე დღის განმავლობაში რაც ძალიან სწორედ აღნიშნე, რომ საათობრივად იწერ 12-ზე, 3-ზე, 6-ზე, 9-ზე, ჩემი ემოციები რა მაქვს ამ მომენტში. Თუ შევხედავ, რომ ჭარბობს ფურცელზე გადატანილი ემოციებიდან ნეგატივი, ეს ნიშნავს იმას, რომ არ მაქვს ბევრი რაღაც ჩემი პირადი ან კარიერული ცხოვრებიდან დაკმაყოფილებული. რა იმე საჭიროება. შემდგომ მივდივარ ისევ და ისევ შეკითხვებით, რომ კი, მაგრამ რა მჭირდება, რა იწვევს ჩემში გაღიზიანებას? იმიტომ რომ გაღიზიანება არის ემოცია და ემოციონალებზე ვსაუბრობთ, ხომ? ან რა იწვევს ჩემში აღფრთოვანებას, ან აღმაფრენას, ან ფრთაშესხმულობას, სიხარულს, სიყვარულს, მეგობრობას, გულწრფელობას. და აქეთ მიდიხარ, რომ მუდმივად აბალანსო დღის განმავლობაში. მარტო ის კი არა, რომ რაღაც დადებითი ემოციებით ვიცხოვრო და ნეგატივი არ მქონდეს. ნეგატიურ ემოციებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მე ჩემი წითელი საზღვრები დავიცვა. რომ არ მქონდეს ჩემი ნეგატივი, ვერ დავიცავ ჩემს საჭიროებებს, გარკვეულს, რომელიც მჭირდება. ამიტომ რჩევა იქნება ის, რომ პირველ რიგში დაგუკვირდეთ ჩვენს ემოციებს, იმიტომ რომ ყოველი ემოციის უკან დგას გარკვეული საჭიროება, რომელიც მე არ მაქვს დაკმაყოფილებული. და აქვე შეკითხვა იბადება, ვინ უნდა დამეკმაყოფილოს ჩემი საჭიროება ზრდასრულ ასაკში, რა თქმა უნდა, მე. და არა დედა, მამა, მეგობარმა, პარტნიორმა, შვილმა, დირექტორმა, კოლეგამ, მე, მხოლოდ და მხოლოდ მე. და ზუსტად ამას ამბობს დანიელ გოლმანი, რომ თვითცნობიერების, თვითშემეცნების და თვითრეგულაციის აი ეს ორი რგოლი ზუსტად ეს არის, რომ თვითშევიმეცნე, რა იწვევს ჩემში ბრას, ან სიხარულს და თვითრეგულაციით, რომ მაბრაზებს მე ეს კონკრეტული ადამიანი, მაგალითად, ხო? მეგობარი და მე გავნაგრძობ მასთან ურთიერთობას. მეგობარს დავაბრალო თუ ჩემს თავში ვიპოვნო ეს ძირი, რაც მე თვითონ მაგ გამოსასწორებელი. და მეორე რგოლი უკვე, როგორც დანიელ გოლმანი ამბობს, ეს არის, რომ მე არ ცხოვრობ რობიზონ კრუზოსავით ცალკე კონძულზე და ვარ სოციუმთან ერთად. და თუ ჩემს ემოციებს ამოვიცნობ და მართავ, როგორც უკვე ვთქვი, შემდგომ გადავდივარ თინას ემოციების დაკვირვებაზე. რომ რა ემოციას განიცდის თინა აქ და ახლა, რას გრძნობს? აღარ ჩემი დაკვირვების შედეგად მე არ მჭირდება თინასთან ყოველწუთიერად შეკითხვა, რომ თინა, რა იგრძენი, ქეხვეწები მითხარი, რა ემოციები გაქვს, ხომ? მე ჩემი დაკვირვებით და არა შეფასებით, ესეც გავმიჩნავ, რომ რამასწავლა ემოციონალებმა, არის ძალიან ბევრი ინსტრუმენტი, არაჩვეულებრივი, მაგრამ ერთ-ერთი არის დამკვირვებლობა და არაშემფასებლობა. მე თინას კი არ ვაფასებ, რომ რაღაც ვაკვირდები და ვცდილობ ამოვიცნო მე თინას ემოციები. ჩემი ხედვით, ჩემს წარმოსახვაში, ჩემი ცნობიერებით, შეიძლება საერთოდ არ დაემთხვეს თინას ემოციებს, მაგრამ მე ვაკვირდები. და როდესაც დავაკვირდები და ვნახავ თინას ემოციებს, როგორ შკალაზე არის, იმის მიხედვით ვამყარებ მე მასთან კომუნიკაციას. აბა, ახლა რას განვიცდი?
მეფიქრობ, რომ თინა გრძნობს ინტერესს, მადლიერებას, მეგობრობას, ცოტა სევდას. ცოტა სევდასაც გრძნობ, კი, გეთანხმები. და ცოტა მხიარულებას. გეთანხმები. აი ესეთი მიქსი მაქვს, რა ქვია, ანტაგონისტური ემოციების მიქსი. ნორმალურია, ამდენ ემოციას საერთოდ ცნობდე? კი, კი, კი. და მე პირადად ძალიან მიყვარს ყველა ჩემი სევდა და სევდის ემოცია. იმიტომ ძალიან დიდი ძალა არის აი ამ სევდაში. არის რაღაც გარკვეული ემოციები, რომელიც უნდა მივიღოთ და ვერ შევცვლით და ერთ-ერთი არის წარსული სევდა, რომელიც ყველა ადამიანს მოყვება და ყველას თავისი ცხოვრების სცენარი აქვს. მეც მიყვარს სევდა, სხვათაშორის სევდაში ყოფნა ძალიან მომწონს. მელანქოლია უფრო, აი მელანქოლია ჩემთვის არის უფრო რაღაცა სევდის და ბედნიერების მიქსი არის, რაღაც ერთად არიან. სევდა, რომლითაც განიცდი სიამოვნებას და მომწონს მელანქოლია. ну ещё ахла упро ишвиатат адра упро хшират шевдиоди хома савдаши да по упро ишвиатат каргия гацнобиарებული მდგომარეობები როცა რაღაცა შენ თვითონ მართავდა შეგვიძლია შეხვიდე გამოხვიდე საჭიროებების მიხედვით ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და ბოლო კითხვას დაგისვამ რითი განსხვავდება გაცნობიარებული ცხოვრება აი იმ ცხოვრებისგან როგორც შენ 3 წლის წინ 4 წლის წინ იყავი რა შეიცვალა დღევანდელი ჩემი ცხოვრება და ჩემი ემოციური ფონი, ესე ვიტყოდი, არის ძალიან მშვიდი და დაბალანსებული ემოციებით. ვტკბები ყოველი წუთით და ვგრძნობ იმ წუთის ბედნიერების იმპულსებს, რაც მაქვს, თქვა. აი პირობითად ახლა ხო, ვგრძნობ ძალიან დიდ ბედნიერებას და სიხარულს და არ ვფიქრობ დღეს რა გეგმები მაქვს შესასრულებელი ამ კონკრეტულ მომენტში მიუხედავად იმისა რომ დილით დავალაგე მთლიანი ჩემი დღე გავწერე საათობრივად ამ კონკრეტულ მომენტში ვცდილობ რომ არ გავიქცე მომავალ დროში და აი ეს მასწავლა რომ აწმყო დროში ვცხოვრობ ყოველ დღე და აი ეს ყველაფერი უკვე მიქმნის ძალიან დიდ რა ვიცი კომფორტს და სტიმულს რომ გავნაგრძო ემოციების დაკვირვების ქვეშ ცხოვრება შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია ნომადაო, ინოვაციური ჰაბი თქვენი სამოგზაურო სურვილების განხორციელებისთვის. ნომადაო არის სამოგზაურო პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ ტურების დაგეგმა მსოფლიო მასშტაბით და ხელსაყრელი პირობებით. ნომადაოს მიზანია შექმნას ტურისტული ინდუსტრიის ახალი გლობალური განზომილება, გამაერთიანებელი ციფრული სივრცე სააგენტოებისთვის, სასტუმროებისთვის და მოგზაურებისთვის.